მეტალის პეპელა ჩრდილი. ამ ფრთების იქით ღამეა და ჟანგის ქალაქი. ამ ფრთების აქეთ გადმომედო, აქეთ ამავსო და ნუ ღარ მეტყვი. ხვალ უთუოდ გეტყვი ამასო, რა უნდა მითხრა ან ისეთი რა დამახარბო, ყველა სალარო გამოვხსნა და გადავაფასო. სიმართლე ცრუში, მზე რა წყალში ცეცხლი და ვერცხლი, ერთი საწყაო მრუდე სიტყვით თუ იწონება, რა უნდა მითხრა, რაც ყველას და ყველას შემიცვლის. ყველაფერს პირველ სახედ მიქცევს ჭკუით, გონებით მზე გასულია. აქ იტყვიან დროა ჩასული, ზღვაში ეძებონ. ჯოჯოხეთი რა სათქმელია, ხვალ აღარ მითხრა თუ უკეთეს რამეს, ელიან თუ ჯოჯოხეთა ტყეებს ნახავ, თანაც დაუთვლელს. მზე გასულია, მზის საათზე ანთია ჩრდილი, ანუ არ მოვა, არ ამოვა ნათელი დილაც, ანუ გასცდება სადმე, ხანძარს იქით დაუნთებს. მითხარი, დიდხანს იბობოქრა, ტალახი დაცხრა. მერე ნატიფად. არ იცოდა რამ გაგათოვა და როცა ჩრდილით შეიმასე ბალახის ნაცვლად. არც მან იცოდა, სადა მიწა გვალვა და თოვა თუ სადღაც ერთ გზას ადგებიან. ბოლოს და ბოლოს რაღაც ტკბილმწარე ღრუბლიანი მზიანის ნაზავს და რა კი დღეებს და სახელებს იცვლიან მხოლოდ. რა კი ხმაურით ფეხაუდგმელ ფიქრებს ხაზავენ. არ იტოვებენ აღარც სხვა მთას და აღარც სხვა გზას და აღარც იმედს. როგორ მეტყვი რა კი ვინ იცის, რა სათქმელია ივიწყებდე და მაინც გწამდეს, როცა ღამეა ფრთების იქით. აქეთ თბილისი წყალს წაუღია ასე სავსე პირამდე ცამდე.